საჯარო პირების ნაწილს წინა საარჩევნო აგიტაციაში მონაწილეობა უკვე აერთძალა კოდექსის მიხედვით წინა საარჩევნო აგიტაციის დაწევის და აგიტაციაში მონაწილეობის უფლება არც ნებისმიერ პირს გარდა საარჩევნო კომისიის წევრისა მოსამართლისა საქართველოს შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროების პროკურატურის დაზვერვის სამსახურის და სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის საჯარო მოხელეებისა გენერალური აუდიტორი საქართველოს სახალხო დამცველის უცხო ქვეყნის მოქალაქისა და ორგანიზაციის საქველმოქმედო და რელიგიური ორგანიზაციების სახელმწიფო და ადგილობრივი თვითმართველობის ორგანოების საჯარო მოხელეებისა, როდესაც ისინი უშუალო დასრულებენ სამსახურებრივ ფუნქციებს. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნული კომისიის და საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის წევრების.